საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოლოდინში ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება დეკემბერში გახდება ცნობილი, მანამდე კი 8 ნოემბერს ქვეყანა ევროკავშირის დასკვნას ელოდება. Პროგნოზები ძირითადად ოპტიმისტურია. ოპოზიცია აცხადებს, რომ თუ კი დადებითი გადაწყვეტილება იქნება, ეს საზოგადოების და მათ შორის გეოპოლიტიკური სიტუაციის დამსახურება იქნება. ხელისუფლებაში კი განმარტავენ, რომ სტატუსის მიღებაზე პოზიტიური მოლოდინები აქვს, რადგან ამის საფუძველს მათ ევროკომისიის 12 რეკომენდაციის ფარგლებში მიღებული კანონპროექტები აწყობთ. Ჩემი მოლოდინი არის ქოცზე უფრო პოზიტიური. Ქოცი, რასაც ელოდება, იმაზე მეტად ველოდები მე კანდიდატის სტატუსთან. Ეხლა რო გამოვლენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, რა უხარიათ, კითხეთ, სათაბურში თავი შეყოფა უხარიათ. Აი ამას გავახსენებ ყოველთვის, რომ ხალხს ატყუებდნენ წლების მანძილზე, რომ კანდიდატის სტატუსი არის სათაგურიო და ძალით შეგვაყოფინეს თავი. გამომდინარე იქიდან, რომ ევროკომისიას პირდაპირ აქვს ნათქვამი, რომ 12-დან 3 პუნქტია შესრულებული, მე გამიჭირდება ხა ზოგადად მოლოდინი გქონდეს იმისა, რომ რეკომენდაცია იქნება და ასე ვთქვათ, ანგარიში იქნება პოზიტიური, ეს ალბათ ნაკლებად სავარაუდოა. Რაც შეეხება სტატუსს, ჩვენი ხედვა ასეთია, რომ ჩათვალეთ, რომ სტატუსი მიღებული გვაქვს და დღეს ეს სტატუსი არის ჩვენი მოქალაქეების დამსახურება, რა თქმა უნდა, და იმის დამსახურება, რომ ჩვენი ევროპელი მეგობრები რუსეთთან პირისპირ და მარტო არ დაგტოვებენ. მართველი გუნდისგან განსხვავებით არ ვიცი მოგცემენ თუ არა მას სტატუსს, ისინი ძახიან რომ ადრე 50-50-ზე იყო, ახლა შანსი მოიმა, არ ვიცი, მინდა რომ ჩვენ სტატუსი მივიღოთ, მე მინდა გული მისკდება ისე მინდა და უარყოფითი დასკვნა რო იყოს და სტატუსი ვერ მივიღოთ, ეს იქნება ძალიან დიდი მარცხი ჩვენი პატარა ქვეყნისთვის, სტატუსის მიღება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთბაშია და მოგცემ საშუალებას რომ ქვეყანა ფეხზე დადგეს, გამდიდრდეს და ასე შემდეგ. ამიტომ სტატუსი ვინცე წინააღმდეგება, ის უბრალოდ ჩემი აზრით არის მავნებელი, ქართველი იქნება თუ არა ქართველი. პოზიციაში ჩვენ ვხედავთ დიდ გლოვას, ერთი არის ფაქტი. არეულობას და ერთმანეთს ასრებენ, ვინ უფრო გულწრფელი აღმსარებელი იქნება იმასთან დაკავშირებით, ვინ ადრე აშავებდა საქართველოს ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან, მათ შორის ბრიუსელში იქნებოდა ეს თუ ვაშინგტონში. იგივე დაგვიდასტურეს ახლა მართალია ჯერ ორმა, მაგრამ საიას ყოფილი თავმჯდომარე დაეთანხმა ამ ყველაფერს და თქვა, რომ თურმე მიზანი ოპოზიციის ყოფილა კანდიდატის სტატუსის არ მიღება და კანდიდატის სტატუსის მიღება თურმე დაანგრევს ოპოზიციას. აი ეს არის მათი დღის წესრიგი. ვერ იქნება უარყოფილი ეს გარემოება, რომ მოლდოვასთან და უკრაინასთან შედარებით საქართველოს აქვს, რა თქმა უნდა, ყველა პარამეტრის მიხედვით, აი 12-ვე პარამეტრის მიხედვით აქვს უკეთესი მდგომარეობა, უკეთესი კრიტერიუმები, შესაბამისად ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით ეს პროფესიული შეფასება, პროფესიონალური შეფასება იქნება ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური. აშკარად ხედავენ პირველი მიღებული გადაწყვეტილების უმართებულობას, არც ერთი მხარისთვის ამ შემთხვევაში ეს არ ყოფილა სასარგებლო და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ხედავენ იმასაც, რომ ევროპისთვისაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, მათ შორის უსაფრთხოების მოტივებიდან გამომდინარე, საქართველოს მიმართულებით გაფართოება.